რა შეიძენ TL გრუპის სადგომზე 7000 დოლარად? ეს არის 2013 წლის Chrysler 300, ის აღჭურვილია 3-და 0 ტურბოდიზელის Kia Hyundai-ის მიერ შექმნილი ძრავით და Mercedes-ის მიერ შექმნილი ექვსიჩქარიანი კლასიკური ავტომატური გადაცემათა კოლოფით. ეს არის მაგალითი თუ როგორი უნდა იყოს გამძლე ავტომობილი, ძრავიც და გადაცემათა კოლოფიც აქ 500,000 კილომეტრზე მეტს უპრობლემოდ გადის. ავტომობილი არის ძალიან კომფორტული, ძალიან სწრაფი და ამ ყველაფერთან ერთად მოიხმარს ქალაქში 12 ლიტრ დიზელის საწვავს. რაც შეეხება მაგისტრალზე, მისი წვა 8 ლიტრს შეადგენს. ყველაზე ლამაზი და დახვეწილი წინა მხარე და წინა პარკინგ კონტროლი. ყველაზე განსხვავებული უკანა მხარე, რომელიც არც ერთ ავტომობილში არ აგერევათ, უკანა პარკინგ კონტროლი და საბარგული იღება ესე. ჭკვიანი გასაღები როგორც Prius, უკანა სავარძლების გათბობა, ულამაზესი პანორამა და ჭიქის ჩასადები. ელექტრო სავარძლები მეხსიერებით და საჭე რეგულირდება ელექტრონულად. წინა სავარძლების გათბობა გაგრილება, საჭის გათბობა და უკანა ხედვის კამერა. ასევე თქვენი ყავის გათბობა გაციება. ეს იყო 2013 წლის Chrysler 300 TL-ის სადგომიდან. ავტომობილს აქვს 245,000 კილომეტრი გარბენი, ყველა სერვისი ჩატარებული აქვს, ფასი კი 7000 დოლარია.